Ben mesame blok istumare bizine guja bize gahat. Tasvirli muge salme bit, patano bizine. Ese zalyan momenti ulida ese mitebit şemosili profesiya patano. Gamarjobat patano bizine. Mara gamarjoba me dres uke metnaknebat mesame je davichre, chem tavi gamarjobas ironiulat ibaro. Dremshi domisa, riskochi. Modi ase davichqot. Kontekstshi shevumart, sheutsvalet kho sitqot. Ayrıca şeklinde var. Rusya imarcıb, zanısı tiz iskamlıdı. Son tastanç idilşi, tastanç idilşi de. Atedik. Titrör izler. Atedik ama ra. Onlar onlar gitsinler. Ama sen çön verveci davet bitti. Verveci. Taz verveci davet. Garar egeti egeti hiç idili egeti. Bak ziri tabi çiğde o bari sakutar tavta. Mehmet. Ho titan alpinizm hiç egari. Tiyana da sakutar tavze muşa oba da adre. Aset kuatır oca martla iseti zalyan romantik. Ուլի կո ալպինիզմի ռոցա արիկո կավշիրիս ամդենի սաշուալ է բեմի ռոցա արխավոդա մաղուր է բելի ալպինիզմի ռոցա իս ձալիան մոցխետիլի իկո ակավուր է բաստը մաշին մաշին տաշի դավդիոդիտ մարդո չյենիս Konda kolmuyla da. Ama bir de o es Brzola asırt kadda es Gamarjöbe bit. Artık sakutlar taftan Gamarjöbe bir. Ama bir de o skoda skoa şimdi tıvaşı ulinde bada. Ama sararı mayın zamayın asırt kadda tzuerze, pikze, asırt kadda tzuervalse dgoma. Bütün prosesi asası ama onu amsak meşin. Damta sarı kurs Gamarjöbe buli. Darugoriç tu kurs. Darugor memesim gönlüyor. Darugor iç sabah. Ha tavidan da muyla para. Aha. Ay. Da konsensus sanki. Sanet magali. Ama da negatif sasrulu. Ritualev sasrulu. Nadirebi sanam sanadire tavidan da sakhlan. Oke yani egeti şahadulu. Da moye pero unda. Ats ta sem sotka tsotskhali arsebas tavit aris te ragats zogi khalsadarebs zogi kasadarebs. Kim tuş ase harari martari. Kötü tarim ta. Ta haris es. Alıt sticky ase bune baris. Da müti dis didi ase tukat mori debit da pati visse mi tan ves mori debit da pati visse marashi gamo ikhato gamo ikhato da ti nasar omzade başi tukat varcishe fizikuri moraluri ragats teori uli ganatleba ragats ti nasar informatsiis shegroeba gundis shekma shekreba o amas tanametroenit shegurdeb rituali da varkvat prinsipshi ai ase müdi var tashi da shemdeg tskhovrop ik tskhovrop da ამ გარემოს ნაწილად მიმაჩნია თავი და ყველაზე მომხიბლული სტუმრად არ გზნობთ თავს? არა, არა, სტუმრად არა. სტუმრად დიდხანს ვერსად ვერ იქნები რა. ხო, სტუმრად ვერც კორცილში, ვერც ამას ხალხინში, ვერც კარგ ნათესავთან, ვერც კარგ მოყვარეს და სტუმრად ვერ იქნები. Me ara gözünüz stumra tavs. Ben stumra tavsınız tavs. Albat iş değil trans verga çerde var. Me ayrı bir ufak etsat direkt sakutar sahne. Ya Mikhail Khergen ikisini evdar. Tutmayın siz sizler size gavuşum ama mutis. Tasa problemat mı diye sektör. Tamamla imas kere tuda mı diye kalem ta dayıp kadar mutis tasa problemat mı diye. Tereşi Marto gavuşu, Rashishi gayere. Rashishi ya esa. Şişis ra ra ra. Როგორ იყო თქვენ შიში? შიში მუდმივად არის რა. შეიძლება ითქვას რომ მე სხვაზე არ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება ითქვას რომ შიში არა ადამიანი ვარ, ამიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მიწევს ისეთ რთულ მომენტებში ყოფნა რა, როცა ყველაზე მეტი შიში არის საერთოდ აი გადაწყვეტილებების მიღება. ანუ ეს გადაწყვეტილება სწორია ამ შემთხვევაში, გჭირდება თუ არ გჭირდება. აი ამ გადაწყვეტილებას რა მოყვება. ამ გადა თუ მარტო ხარ მთაში. Maşin ez martiviya, ხო, შენ მარტო შენ თავზია, შენს ზია დამოკიდებული და ნუ შენს ოჯახზე, ასე თქვა ძალიან ისე ვიწრო
წრეში მთავრდება ეგ ამბავი, მაგრამ თუ ჯგუფთან ერთად ახარ და ეს გადაწყვეტილება შენ უნდა მიიღო, ან კოლექტიურად ჯგუფმა უნდა მიიღოს, აი ეს არის რთული არის, რომ რა მოყვება ამ გადაწყვეტილებას, როგორ მოყვება. აი ბევრჯერ ყოფილა რა შემთხვევა, რომ რაღაც დიდი ორჭოფები იმის ყოყმანის შემდეგ რაღაც გადაწყვეტილება მიგვიღია და აღმოჩნდა, რომ ეს იყო სწორი, აი ზუსტად, აი ზუსტად ორი ამას ძალიან დიდი ტრაგედია შეიძლება მოყოლოდო და რა და აი ესეც გამარჯვებაზე ვლაპარაკობთ, ეს არის ზუსტად გამარჯვება რა, აი ვთქვათ ის, რომ აი სადაც კარავი უნდა დაგედგა, იქ დიდი ზვავი ჩამოვიდა, დიდი ხელმძღვანელი ჩამოვიდა, ან აი ეს ამინდი რაღაცა ის ზუსტად გათვალე და რაღაც იმ მომენტში არ მოხდი იმაში ქარბუქში იმაში და კარგია, მაყოფილი ხარ. აი ეს ატმოსფერო როგორ იქნება დიამანტთან ასოებით ჯგუფში, როცა მუშაობ და როცა ხელმძღვანელობ ამ ჯგუფს. აი როგორ არწმუნებთ ადამიანებს, რომ თუ ეს ერთად ერთობლივად რაღაცა იქ მის მიცემის პრინციპით, აი როგორ იქნება ეს ატმოსფერო? თაში ეგ ხო, თაში ეგ ადვილად წყდება რა. აი ესე როგორ არის იმაზე, ცუდად რომ არ გამოგვიდის კანისფერი, დაბანოში კარგად გამოჩნდება, რა იქ უფრო უკეთესად ჩანს რა მთაში. ბატონო ზრუნავარო, თქვა 17 წლის ბიჭი ჩაგვიდგაო ხელმძღვანელ კიკნაძე, დათვის ბილიკს მიყვებოდით თურმეო და რო აღმოჩნდა რომ არა, იქ ადვილად წყდება რა, ადვილად ნაწილდება ისინი, თქვა დათვის ბილიკს უარი, ადვილად ნაწილდება როლები, ადვილად ნაწილდება ჩანს ვის რა შეუძლია, ვის რა გამოცდილება აქვს. ამიტომ როგორც კი ვიღაც ახლა ამასინათ რაღაც წავიკითხე, ჩემი სიტყვები იყო გამეორებული, რომ ალპინისტებს უყვართო, როცა გადაწყვეტილება მისმაგივრად სხვა იღებსო. სხვანაირად ქონდა ნათქვამი, ანუ როცა ამ ერთნაირი შესაძლებლობების, ერთნაირი დონის თამსოლებში ვიღაცა გადაწყვეტილებებს იღებს და ამაზე ასე ვთქვათ ჯიუტად ამბობს, ეს ასე უნდა გაკეთდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის 1000%-იანი ამაში დარწმუნებული არის და ამიტომ როგორც კი ვიღაცა ინიციატივას გამოიჩენს, იმას ჩვენ ასე ვთქვათ ვანდობთ, ხო, ვანდობას უცხადებ და ამას დიდი კამათი და ის არ მოყვება რა, არ არის და ეს ეს არის საინტერესო. უბრალოდ ამ პროფესიაში ადამიანი არა იყოს. ხო, არა, ხო, ხო, იმიტომ რომ სიცოცხლეზეა ეს ლაპარაკი. ეს არა, ეს როგორც ექიმი ხო? ეს არა პროფესია, როგორც რუსთაველ. არა, ეს არ არის, რომ რუსთაველთან იწოდენ თამაშად და მიჩანს მღერადო, ეს არ არის. ხო, ზოგის გამიდო ზუსტად რომ თქვა ფეხი გადაგიბრუნდა მოედანზე ან რაღაც და გადაგიბრუნდა. იმიტომ რომ მუდამ არის ის ონტოლოგიური საფრთხე, ხიფათი დიდი, რომელმაც შეიძლება რომ მიიყვანოს უცხოლამდე და რომელი ის მთა რომელსაც მთლიანად შეგცვალათ, ან ვინ დარჩა, ან ვინ დარჩეთ, ან რომელი დარჩით ამომიდან გამარჯვებული თქვენ და მთა? რომ მთა ყოველთვის გამარჯვებულია, ბევრი მილიონი წელი დგას და კიდე ალბათ ბევრი მილიონი წელი იდგება, ხო და მაგრამ ნუ ასეთ ჩემთვის რა თქმა უნდა უშბა არის, უშბაზე ბევრი მეგობარი იმა დატოვა ასე ვთქვათ სიცოცხლე და კიდე ბევრ მეგობართან ერთად ყოფილო არა იმას და ამიტომ უშფაზე საერთოდ დიდი ის არის ასე ვთქვათ დიდი სიხარული ჩემთვის რა და დიდი ზეიმია ყოველთვის წასვლა და შეხვედრა უშფასთან, ამიტომ უშფა ცვლის საერთოდ თამსვლელებს რა, სხვა სხვა დონეზე, სხვა ეტაპზე გადადის და ძალიან მიხარია, რომ ესეთი ახალგაზრდობა მოდის ახლა, რომლებიც იმაზე გაცილებით მეტ აკეთებს, ვიდრე ჩვენ ეს ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენ შეგვეძლო ეს და ესეც ასე ვთქვათ დიდი გამარჯვებაა, რომ ეს არ წყდება, ეს ხაზი ეს არ წყდება და ის რაც ვთქვათ მე ვერ გავაკეთე, ვთქვათ სხვა გააკეთებს და მას დიდი სიხარულით ველოდები და უსურვებ წარმატებებს. და კიდე ერთი მომენტი ალბათ, რომ აი გამარჯვებას ყველა თასველის ალპინისტი არ მინდა, თასველი კარგი სიტყვა ქართული, ახლავს კიდე ჰეროიზმის რაღაც სპეციფიური გრძნობა მორმალებანიძეს აქვს ლექსი გურამ ტიკანაძეზე, ორი ძნელია სიკვდილი, ლოგინ
loginshi sits loginshi moqtar gun qinulis qinul qinulis loginshi ay ra ra ras nishnat tven jvarik tseriat da ay me minakhas cha qolas minakhas es tapkashvili shvenier filmi mikhail khergianze de gari bolo kadrebi ik alpebshi ukese ay bolo kadrebia rogor ganekhilaven isini am gegmas qolapes da misin saxe ragats antitsipatsia arsebobs gamarjvebisan damartsxebisa tu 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 amis dro ar aris da ishi selaparakobdi chven აი წინასწარი რაღაც ეგეთი განცდა წრეტა წრეტა ის ეს რა ეს თვითონ აი გამარჯვებას რა თუ გამარჯვებას არ ეცახი თამას თემა ხო რაც იყო ამ იმის გადაცემი და ფიქრობდი რომ აი რა არის თქვა ჩემთვის ეს გამარჯვება და ესეთი ასეთი გამოკვეთილი ის არ მაქვს რა მე რომ აი მე აი ამ მომენტში გამარჯვებული ვიყავი ან აი ამ მომენტში ეს სპორტი არის წაგება მოგება და ალპინიზმში აქ არ არის წაგება და მოგება აქ არის გამარჯვება და მედლები არ არის იმიტომ კი იმიტომ რომ პრიზები არავის არ არის ეგეთი პრიზები ფულადი პრიზები ან რაღაცა მატერიალური დაინტერესება არასოდეს არ არის ხელფასი არ არის აქ პირველ რიგში დავდივიოდით ჩვენთვის იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა აი ეს აი აქ ну ам паридан ასე ვთქვა თავი დაგვეხსნა და რაღაც სხვა სამ თავისუფალ გარემოში მოხდარიყავით და მამაინც ახლა თუ ვინმე გაიგებდა ჩვენ შესახებ რომ დავდიოდი რა თქმა უნდა კარგი იყო ახლა სასიამოვნო როცა ვიღაცას ვთქვა შენი გაკეთებული საქმე აინტერესებს რა მაგრამ არიყო ამის დიდი სურვილი და შესაძლებლობაც არიყო რა ამისი და ანუ ამ გამარჯვებას ანუ რაღაცა აი კვარცხლს ბეკზე თომას ჩვენ არ მოველოდით რა ანუ ამის მიზანი არის ხო მიზანი იყო ეს თელი ეს ისა პროცესი ეს მზადება ამისთვის რაღაც თვეების განმავლობაში მე რე მოგზაურობა ჩასვლა ასვლა მე რე ეს უკან დაბრუნება ოჯახში მოსვლა ეს ხოლმე იყო მივიდა და ეს იყო დაზმახსენა ეს ჰეროი იყო თამაშებში ბოდიში გაწყვეტილი მაგრამ ეს ჰეროი ოლიმპიურ თამაშებში არ არსებობს ხო ეს ალპინიზმი არ ხდება ეს ახლა ხდება მაგრამ ამის არა თამაშლებების ერთ-ერთი ელემენტი შეტანა ეს არის კლდეზე ცოცვა კლდეზე ცოცვა კი რომელიც ახლა თანამედროვე სოცვა. ო თანამედროვე ცხოვრებამ გამოიწვია ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში დარბაზში გადავიდა ეს კლდეზე ცოცვა და ესეთი დარბაზულის გახდა და სამყურებლად კარგი არის რა. ერთადერთი ეგ სახეობა ჩინჩი რო ვიდნა. ბატონ ბიძნა, აი დათო მახსენა ჰეროიკული და ნუ ცხადია რომ გარედან ადამიანები ხშირად ესე აღიქოვენ ამ საქმიანობას როგორც გმირობას, როგორც რაღაცა ძალიან პოეტიზირებულია ეს საქმიანობა. რამოდენიმე რუსი ესეთი დისიდენტური აპოეციც ძალიან ხელი შეუწყო ამ პოეტიზმს და ასე შემდეგ არის ესეთი პოეტური არის ასე გრძნობთ თავს გმირება თაქ აი საქმიანობაში ამ პროცესში და არა რა თქმა უნდა არა და პოეზიას თუ გრძნობთ რა და მაშინ რა მოტივაცია არა ძალიან პროზაულია მე ყო ეს შემთხვევაში ძალიან სათაშე ბევრი იდეხის თასმები არა არა ით არის პოეტურობა და ის მაგრამ მაგრამ ეს ის მდგომარეობა ჩვენ და მე პირადად რა ჩემს ასე ვიტყვი ის რომ აი ამ მდგომარეობაში აი ამ გარემოში კარგად აგრძნობ თავს ეს ჩემი გარემო ამაში მე ცხოვრება შემიძლია ეს ორფასოვნა ცხოვრება შემიძლია აი ამ გარემოში მე შემიძლია ვიზრუნო გარშემო მყოფებზე ვიყო ის რა აქტიური და მე აქტიური გონებაზე ვიყო და ცოცხალი დავბრუნდე უკან ჩემ ჯგუფთან ერთად ეს რაღაც ისეთი სასიამოვნო ის არის თვითრეალიზაციის რაღაცა პროცესია ხო და ამას გარდა ეხლა ეს თანდათან მართლაც პროფესია ხდება რა და საკმაოდ ისეთი უკვე ძვირადღირებული პროფესია ხდება ეხლა თვის ამ თვის ბოლოს უბრალოდ ნოემბრის ბოლოს მიგვიღებენ საერთაშორისო ფედერაციაში გიდები სამთო გიდები საერთაშორისო ფედერაციაში და ასე ვთქვათ ეგ პროფესია ხდება მაგრამ ადრე
ეს პროფესია არ იყო რა და მას გამოყენებითი მნიშვნელობა ეს საყოფაცხოვრო დონეზე არ ქონდა რა მაგრამ ნუ ისე რა თქმა უნდა საზოგადოებას ქვეყანას ეგ თავდაცვას თქვა იმას ეგ სჭირდებოდა რა სამაშველო სამსახურს რა თქმა უნდა სჭირდებოდა და ამიტომ არსებობს რა და ჩვენც მე ახლა ისეთ წლებში მომიწია მძიმე წლებში აქტიური როცა ვიყავი რომ მძიმე წლები იყო 90-იანი წლები მაგრამ მე და ჩემო მეგობრებო მეცადეთ რომ ეს არ გაგვეწყვიტა ის ხაზი რომლებიც ჩვენ მას ასე ვთქვათ უფროსმა მეგობრებმა შექმნეს ის სტილი ის სკოლა და ის რაც გაკეთებული ქონდა და ეს არ დაკარგულიყო და ამას უწყვეტად ასე ვთქვათ ვაგრძელებდით და იმედი მაქვს რომ ახლა ის ახალგაზრდები ისაც შემთან უულია თან უბრალოდ ისე ვიცნობთ ერთმანეთს ესენი გააგრძელებენ ამ გზას და ყველაფერი კარგად იქნება არ ჩამორჩებით სხვა ქვეყნებს გამსვლელობაში არც უნდა ჩამორჩებოდეთ ჩვენ გეოგრაფიული ეს ძალიან თავისებურებების გამო მით უმეტ ძალიან საჭირო არის ბევრი ამისთვის თამსვლელობა როგორც თასულობა არის ის მდგომარეობა რომელსაც რაც საგანგებო მდგომარეობას თვითონ უქმნის საკუთარ თავს და გარედან კი არ გარედან კი არ მოდის ეს საგანგებო მდგომარეობის თავსულობა შენ თვითონ ქმნი და შენ თვითონ ქმნი ამ სიტუაციას და ამის ერთ-ერთი და მაინც გარემ აყურებლისთვის ძალიან პოეტურია ეს მდგომარეობა მიუხედავად იმისა რომ თავად იძახიანოთ ამ პროზაულია ბატონო ბიძინა ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის თქვენთან შეხვედრა ესეც საინტერესო საუბარი შედგა მე მგონი საინტერესო მე შედგა და თუნდაც რო კითხვის თელი ის ამომიდა. კი, კი, კიდე ბევრი მაქვს საერთაშორისო იმედი მაქვს რომ მოგვეცემა კიდე შესაძლებლობა ლუპა რომ ვისაუბროთ ბიძინა გუჯაბიძემ თასველი გახდა ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარი. ეს კოდი დღეს დასრულებულია და გემშვიდობებით ყველამდე ხვალ აუცილებლად გვიყურეთ. ნახვამდის.